그래요. 딱 봐. 이게 오시. Ყველა საპრობილე იქნება ღია, სადაც მოისურვებენ შესვლას. ნაწარმები პატიმრები არიან პრაქტიკულად ყველგან, შესაბამისად ყველგან მზათვართ შევქნათ მაქსიმალურად კარგი პირობები. დღესაც არაერთი არასამთავრობო ორგანიზაცია მუშაობს, როცა კონკრეტულ პროექტებზე ალაპარაკი, ისინი შედიან დაუბრკოლებლად და მუშაობენ. აი, ზოგადად ერთითვის წინ ერთ-ერთი ესეთი კვლევის შედეგი წარმოადგინა ორგანიზაციამ ახალგაზრდების სამართლიანობისთვის თვალწინები, რომლებიც სწორედ ჯანდაცვის პრობლემებზე მუშაობდნენ. რამდენიმე თვის განმავლობაში მათ არ ჰქონიათ არანაირი დაბრკოლება, რომ მუშაობენ. იგივე ასეთი ტიპის ხელშეკრულებები შედადებული გვაქვს არაერთ არასამთავრობო ორგანიზაციასთან. მაგალითად არის ასეთი ემპათია, რომელიც ასევე წამების პრევენციაზე მუშაობს. Mă pikrăm că dalem șlovani are gaviazrat ra rol sastrulebda ara ara adamenuri moqroba ara satanado moqroba da tsameba sisqis amartis martsachulebashi mă pikrăm că zalen didi gavlena khonda rodsats adamiani tsinasar patimrobashi aris da mudmivad ara adamenuri moqrobis mskhvarpli xteba mere zalen martivia aseti adamianiskan aghiarebiti chvenoba miiqo da realurad es ar aris sisqis amartis martsachuleba es aris zaladoba adamianebze amitom es tavidan es xdeboda magram es tavidan unda iknas atsilebuli es kleva achvenebs ramdenad mashtab იყო და რამდენად დიდი იყო ეს გავლენები და ასევე დადებს რეკომენდაციებს რა უნდა ქნა სახელმწიფო მიმისთვის, რომ არასდროს იგივე სურათი და იგივე შედეგი არ მივიღოთ. გამოძიება უფრო აქტიური უნდა იყოს ამ მიმართულებით. ერთი წელი გავიდა მას შემდეგ, რაც საზოგადოებამ ნახა ეს კადრები და ჩვენ გვინდოდა, რომ ცოდნოდა უფრო მეტი იმასთან დაკავშირებით, თუ რა ხდებოდა საპატიმროებში და გამოძიება უნდა ყოფილიყო რა თქმა უნდა აქტიური. მე მგონია, რომ ეს კვლევა და ზოგადად ეს ანგარიში სახათ დაეხმარება გამოძიებას, რომ გამოკვეთოს ამ დანაშაული სისტემურობა და შესაძლებელია კონკრეტულ ადამიანებზეც გავიდეს. მაგრამ პირველი ვალდებულება, უპირველესად ეს ვალდებულება არის ხელისუფლებისა, ამ კვლევაში არ მოხდება გამოძიება, შესაბამისად გამოძიება უნდა ჩაატარონ შესაბამისმა ორგანოებმა და ვფიქრობ, რომ ისინი ძალიან აქტიურები უნდა იყვნენ ამ მიმართულებით. კვლევის საფუძველზე, რომელიც საკმაოდ ფართომასშტაბიანი იქნება, შემდეგ დაიდება რეკომენდაციები. იმიტომ რომ მიუხედავად იმისა, რომ დღეს ჩვენ წამების ფაქტების შესახებ არ გვესმის, ჯერ კიდევ სისტემური ცვლილებები არ გატარებულა. სწორედ ამ დაგვარ ცვლილებებს მინდა მივახციოთ იმისთვის, რომ მოხდეს სამომავლოდ სრული პრევენცია წამებისა და აღმოიფხვრას საერთოდ ამ დაგვარი ფაქტების შესაძლებლობაც კი.